მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო. ეთერშია სპორტის ანატომია და ჩვენ სპორტული ჟურნალისტები ლაშა გოდუაძე და მამუკა ჩიხლაძე წლევანდელ 2021 წლის სპორტულ სეზონს მიმოვიხილავთ. წლევანდელი წლის მთავარი მოვლენა ტოკიოს ოლიმპიადა იყო, სადაც საქართველოს გუნდმა კარგად იასპარეზა, ორი ოქროს მედალი, ხუთი ვერცხლი, ერთი ბრინჯაო, ასეთია ჩვენი გუნდის შედეგი და 2021 წლის სეზონზე საუბარს ოლიმპიადით დავიწყებთ. მამუკა, ელოდი ესეთ შედეგს, უკეთესი სმოლოდინი? ისე რა, ძველი განსასაზღვრე ხოლმე ხა ეს თქვა, მაინდამაინც რამდენი მოქმის მედალს აიღებ. სამსობს ერთს წინასწარ ამის შეიძლება პროგნოზი გამოთქვა, რომ აი ამ რამდენ სპორტსმენს ექნება ოქროს მედლის მოპოვების შანსი. ესეც არ მოუნია ზუსტი პროგნოზი შეძლოს, შეძლოს ვინმეს და ველოდით აღვიღოთ დაახლოებით ვიცოდი თქვა. საიდან იყო მოსალოდნელი მედლები და შემდეგ 8 მედალი ერთბაშეთ ასოცია ჰქონია. თუმცა ოქროს მედლების ხე უკეთესი ოლიმპიადა ჰქონია. 3 ოქროს მედლის მე დამოუკიდებელ პერიოდს გულისხმობ. ხუთი ვერცხლიც პირველად დაიღო საქართველოს გუნდმა და ამ ხუთი ვერცხლიდან ჩემი აზრით ორი, ალბათ გენო პეტრიაშვილის შემთხვევაში და გურამთუშვილის ფინალში თავისუფლად შესაძლებელი იყო რომ ოქროს მედალი ყოფილიყო. ნუ შეიძლება გულ შემატკივრის აზრია ეხა, მაგრამ შენ როგორ ხა მასე შეიძლება ალბათ შავდათუაშვილსაც მოგება, თუშიშვილზე ვერ ვიტყვი ხა ეს, იმიტომ რომ კვალე კიყავდა მეტოქემ და ეს ვერ ვიტყვი, რომ ეს ესეთი აშკარა ფავორიტი იყო. გენო იყო ну уфо фаворити და შეხვედრის მიმდინარეობიდან გამომდინარე ფაქტიურად მოგებული ქონდა, ну აღმოჩნდა მაზოგადრების გამახვილება, იმიტომ რომ ჩაიარა და ძალიან ისეთ რთული მომენტი იყო ჩვენთვისაც და ეხლა წარმოვიდგინე მოჭიდავისთვის როგორი იქნებოდა. მოდი ესე დავაყენოთ საკითხები, წლის მთავარი გმირი. ოლიმპიადის თუ წლის? წლის 2021 წლის ქართულ სპორტში. ჩემი აზრით, ну ლაშა ტალახაძე თავისთავად. ლაშა ბექაურის გამარჯობა, ძალიან გამოსარჩევი. თუმეტეს ლაშამ ოლიმპიადამდე ევროპის ჩემპიონატი მოიგო და ალბათ მაშინ გადაწყდა ჩემი აზრით ძირითადი მისი გუნჩი ძირითადი წევრობა ფინალში. ხო, ბეკაღვინიაშვილი და ამარცხა უშუალო, კი ბატონო. და აუცილებლად ვახსენებ ლაშა შავდათუაშვილს, რომელმაც მშვენიერი შედეგი ჰქონდა. ამაზე კიდე დაწურლებით ვისაუბრებ და ალბათ დავასახელოთ ნინო სალუკვაძეც იმ უბრალო მიღწევის გამო, რომ მეცხრე ოლიმპიადაზე იასპარეზა და პირველი ქალი სპორტსმენი გახდა ოლიმპიური მოძრაობის ისტორიაში, ვინც ეს შედეგი აჩვენა. მოდი ტალახაძე დავიწყოთ. მოდი თქვა, არი ხოლმე გამოკითხები, სადაც ისი დავამინდის ხოლმე ყოველთვის, ტალახაძე უფრო მაგარი იყო ბექაური თუ თქვა ჩავდა თუ აშვილი. ნინო სალუკვაძეს შემთხვევაში ყველაფერი ცხადია, ჩვენ სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული სპორტსმენი. რომელი იყო აი ამ სამიდან, ბექაური, შავდათუაშვილი თუ ტალახაძე? მე ვიტყოდი რომ სამივე, იმიტომ რომ სხვადასხვა სპორტების შედარება არ არის მეც. იოლი საქმე არა, იმიტომ სხვადასხვა სპორტში სხვადასხვა რეალობებია, საერთოდ სხვადასხვა კონკურენციაა. თქვათ კი ბატონო, ტალახაძე იყო ხო ერთ შეხედვით ყველაზე მოიგო მსოფლიო ჩემპიონატი, მოიგო ოლიმპიადა და ექვსი მსოფლიო რეკორდი დაამყარა. ორჭიდში წელს მან გააუმჯობესა ეს ორჭიდის შედეგი 6 კილოგრამით, ორით ოლიმპიადაზე და მე 4 კილოგრამი დაუმატა. ხო ცალსახაა. და ბექაურსმაც პრინციპში მოიგო ყველაფერი, რა ისი მოგება შეიძლება. ევროპის ჩემპიონს არ დავანებოთ ეს რაღაცა რეგიონალური შეჯიბრია, კი ბატონო, ტიტულია, მაგრამ მსოფლიო ტიტული ვავიღოთ. მოიგო ოლიმპიადა, მსოფლიო ჩემპიონატს ვერ მოიგებდა, იმიტომ რომ მსოფლიო ჩემპიონზე აუჭიდავია. მსოფლიო რეკორდს ვერ დაამყარებდა ისე, იმიტომ რომ ძიგულში არ არის მსოფლიო რეკორდი. ასევე შავდათუაშვილი, რომელიც მსოფლიო ჩემპიონი გახდა, თან ისეთი ჩვენ ცოტა ვაგნინებთ ამ მსოფლიო ჩემპიონატის თითქოს და რადგან საქმე გვაჩნია რომ ოლიმპიური ჩემპიონობა უფრო დიდი ტიტულია ვიდრე მსოფლიო ჩემპიონობა. ეს სხვა საკითხია, იმიტომ რომ ოლიმპიადა რა არის? ერთ წელიწადს ერთ ადგილზე გამართული ყველა მსოფლიო ჩემპიონატი, ხო მეტი არაფერი. მსოფლიო ჩემპიონობა ზუსტად ისეთი ტიტულია როგორც ოლიმპიური. ნიშნავს რომ შენ ამა და ამ წელს, ამა და ამ სახეობაში, ამა და ამ ქვეკატეგორიაში იყავ მსოფლიოში საუკეთესო. ეს ბატონო. შავდათუაშვილმა ეს გააკეთა და თან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გააკეთა 9 წლის შემდეგ, 2012 წელს მან მოიგო ოლიმპიადა და ძალიან დიდი შუალედი იყო. 9 წლიან შესვენების შემდეგ ძიუდოში ესეთი ხანძლი ინტერვალები პრინციპში იშვიათი. ამიტომ
შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამი გმირი ვიყავდა. შავზე თუაშვილიც, ბექაუვიც და ტალახაძეც. რომელი იყო მათ შორის საუკეთესო ეს? არ მგონია, რომ ასებიც საკითხი იყოს. Ну, майнц ნო ალბათ ნავახსენოთ ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის სესია, სადაც საუკეთესოები გამოვლინდა. ლაშა ტალახაძემ მოიგო ოლიმპიური კომიტეტის ვერსიით წლის საუკეთესო სპორტსმენი და მასთან ერთად დასახელდა ლაშა ბექაური, ნუ ბუნებრივია, ოლიმპიური კომიტეტი ორი სპორტსმენი დასახელდა წლის ათლეტად საქართველოში. თუმცა გეთანხმები ლაშა შავდათუაშვილის შემთხვევაში, იმიტომ რომ რამდენიმე საინტერესო ფაქტი აქვს. ეს ხის მედალი იყო. კი ბატონო, ოლიმპიადაზე ვერცხლის მედალი ძალიან დაძაბულ ფინალში დამარცხდა. მიუხედავად ამისა, ლაშა ერთი საინტერესო მიღწევა დაწევა ქართული სპორტის ისტორიაში, გახდა პირველი ვაჟი ათლეტი, რომელმაც ყველა სინჯის ოლიმპიური მედალი შეკლა. კი ბატონო, ნინო სალუხაძის რეკორდი გაიმარჯვა. აქამდე მარტო სალუხაძე იყო. და ამავდროულად ზედიზედ სამ ოლიმპიადაზე ძიუდოში მედლის აღება ძალიან შთამბეჭდავი შედეგია და ძალიან რთული არის და ლაშა ამ ამბითაც გამოირჩა. ევროპის ჩემპიონატში გახსენებთ მას, რომ 2013 წელს ჰქონდა მოგებული ბუდაპეშტში და მსოფლიო ჩემპიონის ტიტული სწორედ ბუდაპეშტში მოიგო ზაფხულში. ლაშა შავდათუაშვილიც იმსახურებს გამორჩევას და აი ძალიან მე პირადად ძალიან მესიამოვნე მაგალითად რომ ძიუდო საერთაშორისო ფედერაციის ეგიდით ის წლის ძიუდოისტად დასახელდა. ბარემაქვე ვახსენებ რომ იგივე ტიტული მიენიჭა ოღონდ ახალგაზრდებს შორის ილია სულამანიძეს რომელსაც ოლიმპიადაზე არ უასპარეზა იმის გამო რომ თავის ბოლო ოლიმპიადაზე იასპარეზა ვარლამნი პარტელიანმა ერთი და იგივე წონაში. სამაგერ დიდები სოფლიო ჩემპიონზე უკვე მედალი მოიგო. კი ბატონო, ბრინჯაოს მედალი მოიგო და ესე ძალიან ხო მაღალი განაცხადია და დიდი იმედი მაქვს რომ ილიას ისეთივე სტაბილური იქნება ძიუდოში, ქართულ ძიუდოში როგორც ლიპარტელიანი იყო. ბარემო არლამის ერთ საინტერესო მიღწევასაც ვახსენებ. წელს ევროპის ჩემპიონატზე მან კიდე მორიგი მედალი მოიგო, მეათე მედალი მოიგო ლიპარტელიანმა, ჩვენი გუნდის კაპიტანმა და ამით ქართული სპორტის რეკორდი გაიმეორა, რომელიც ლუკა კურტაინძეს ეკუთვნოდა. სახელოვან თავისუფალი სტილით მოჭიდავეს, რომელმაც თავის სპორტული კარიერის განმავლობაში 10 მოიპოვა, 10 ევროპის ჩემპიონატის 10 მედალი მოიპოვა და მათგან 5 ოქრო იყო. ნინო სალუკაძე ვახსენეთ, ზედიზედ 9 ოლიმპიადა. ოლიმპიადის შემდგომ ინტერვიუებში ქალბატონმა ნინომ განაცხადა, რომ ჯერ არ იცის იასპარეზებს თუ არა. ერთი კაცია ნინოზე ზემოთ, ისე ლატვიელი ხვისოლი მოთვალისები ახანასის კუზმინსი, რომელიც 10 ოლიმპიადაზე გამოსულა. არ ვიცი ნინო აპირებს თუ არა გრძელებას. ეს არ არის იოლი საქმე, იმიტომ რომ თავის 9 ოლიმპიადიდან ის ვაი გავდით ასა და მიუწევიათ ეს მოსაპოვებელი კონდა. ლიცენზია ეს ნიშნავს რომ 4 წლიდან ოლიმპიურ ციფში სულაც უნდა ჩართული იყო ივანიშო უნდა შეასრულო შედეგი და პლუს 3 მედალი აქვს მოპოვებული ამ ოლიმპიადაზე. რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ეს. ესეთი ხანგრძლივი სპორტული კარიერა. ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის სესიაზე ქალბატონმა განაცხადა, რომ ჯერ არ იცის, არ აქვს გადაწყვეტილი, მიიღებს თუ არა მონაწილეობას პარიზის ოლიმპიადის სალიცენზიო ტურნირში. წელს უკვე გამართება რამდენიმე ასეთი შეჯიბრება, მოგეხსენებათ 3 წელია დარჩენილი პარიზის ოლიმპიადა, უფრო სწორედ 2 წელი არის დარჩენილი, 2022 და 2023. მოკლედ ყველა შემთხვევაში საინტერესო იქნება, შეძლებს თუ არა ის ან ისურვებს თუ არა მეათე ოლიმპიადაზე მოხვედრას, მსოფლიო რეკორდი კიდევ ერთხელ გაუმჯობესდება. ოლიმპიადას დაუბრუნდები, ტოკიოს ოლიმპიადას, ძიუდოისტებმა არნახული შედეგი უჩვენეს, 4 მედალი და ამას გარდა ლაშა გუჯეჯიანის ნაკრების მწვრთნელის ალბათ სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მისმა მომზადებულმა ნაკრებმა ყველა მნიშვნელოვან ტურნირზე შეძლო ოქროს მედლის მოგება, გულისხმობ ევროპის ჩემპიონ ოლიმპიადას თავისთავად, მსოფლიო ჩემპიონატს და ევროპის ჩემპიონატს. შეგახსენებთ, რომ მსოფლიო ჩემპიონი ლაშა შავდათუაშვილი გახდა, ევროპაზე გამოიმარჯვა ლაშა ბექაურმა. ოლიმპიურმა კომიტეტმა ის დაასახელა წლის მწვრთნელად და ჩემი აზრით ის აბსოლუტურად იმსახურებდა ამ ტიტულს. ასეთი სტაბილური ძიუდოს ნაკრები რა ვიცი, არ ყოფნი არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში. ამას გარდა, მთავარი ტურნირების გარდა, გრანსლემებზე არაერთი მედალი მოიგო საქართველოს ნაკრებმა. ვის გამოარჩევდი ძიუდოისტებისგან ოლიმპიურ ჩემპიონის, ნუ ორი ლაშას გარდა? ყველას, რა თქმა უნდა, ვინც მედალი მოიპოვა და დანარჩენებიც ახლოს იყვნენ. იგივე ჩხვიმიანმა მომავალ ჩემპიონთან წააგო საკმაოდ ისეთი
საეჭო ბზოლა იყო საჯობის თვალსაზრისით ისეთი იგივე რიალაშვილს ერთი რიალაშვილმა და ვარლამ ლიბარდელიანო ბრინჯაოს ფინალი წააგეს და ნუ ეთერ ლიბარდელიანო იმას ასევე მერლამდე ერთნაირჩი დარჩა ესეც ანუ ძნელი გამოსარჩევია იმიტომ მთელი გუნდი ყველა გავიდა მეორეთ ფინალ მეოთხეთ ფინალში ანუ ყველა კაცებში ყველა იბზოლა შვიდივე მერლებისთვის და შვიდიდან 4 ზონაში ყავდა ფინალისტი რაც მე კიდევ მინდა აღნიშნო ძიუდოისტების ბოლო შემდეგი მე გუნდური ჩემპიონი მეების გუნდური ჩემპიონობა და 23 არა 23 პლემლებშიც და მოზდილებშიც ჩვენ პირველად მოვიგეთ ამ შერეულ ფორმატში ანუ სამი კაცი სამი ქალი და ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მიღწევა იმიტომ ეს ქალთა სპორტი ცალკე თემა ქალთა ძიუდოს უკვე დიდი ტრადიციები აქვს ჩვენ ამ ქალთა ძიუდოს ცოტა ჩამორჩით რაღაც მომენტი ეთქობა გაუშვით და ეხა უკვე შეგვიძლია ოლიმპიადისთვის გუნდურ პირველობაში გამოსვლას. ამისათვის უნდა მოვიპოვოთ სამი ლიცენზია. უფრო ნებისმიერი სამი არ აქვს არის ზონებში არის 57-მდე, 70-მდე და 70-ის ზემოთ და იმედია რომ მომდევნო ოლიმპიადაზე უკვე გუნდურ შეჯიბრებაშიც გამოვალთ. საერთოდ ეს ქალთა სპორტს ალბათ შევეხებით კიდევ აი ამ მიმოხილვაში. სოფიო სომხიშვილი იყო გუნდურ ჩემპიონობისას ნაკრებში. სომხიშვილი ჭანტურია და ლიბარტელიანი კი. ეთერ ლიპარტელიანის ნუ ეს მედლისთვის ლაშქრობა, ასე ვთქვათ, ახალი სიმაღლეა ქართული ქალთა ძიუდოს ისტორიაში და ხო, დიდებში, მოზდილებში კი. თამდე ქონია მას მედლები და თუ აღწევი ჩემპიონიც იყო. ახალი ასაკობრივი, ხო, ასაკობრივი ხოლმე ცალკე თემაა და მე იმასაც დავძენბარემ რომ ეთერი წლის ქალ სპორტსმენად დასახელდა ოლიმპიურ სესიაზე, რაც ჩემთვისაც აბსოლუტურად მისაღებია. მოდი ეს ქალთა თემა ამოვწუროთ. ეხლა გარდა ამისა, ჩვენ ყავდა ძალოსნობაში, მაგალითად გოგონებში, ასაკობრივებში, ჯერ ყავდა ევროპის ჩემპიონი, ეს იყო მარია მურგულიანი, ნათია გადელია, მე ეს ნათია გადელია გახდა მსოფლიო ჩემპიონი ძალოსნობაში. გოგონებში, რა თქმა უნდა, და პლიუს მოკრივეებში სამი გოგონა გახდა სხვადასხვა ასაკობრივებში, კატეგორიებში ჩვენთან ევროპის ჩემპიონატის პრიზიორი ასაკობრივებში, რა თქმა უნდა. მარიამ ქერდიკაშვილიც. ხო, ნიჩბოსანი, ანუ ფაქტი ის არის, რომ ოლიმპიადაზე ქალთა და კაცთა მუსლიმი ემანსიპაცია მოხდა, აღარ არსებობს სახეობა, სადაც მარტო კაცები გამოდიან. ბოლო ისეთ სახეობა იყო კრივი და ну ჩვენ თუ გვინდა ეხა მე მიმაჩნია ამგონია ეს მედლების საერთო გუნდურ ჩათვლაში ეხა მე 17 ადგილს დავიკავებ თუ 23-ს დიდი მნიშვნელობა ქონდეს მაგრამ თუ გვინდა რომ ეს მედლების რაოდენობა გაიზარდოს ეს ამის ძალიან დიდი რესურსი არის ქალთა სპორტი და ის ვადა თუ გონებულად იქნება გამოყენებული ეს პერიოდი პარიზამდელი პარიზის ოლიმპიადამდელი მე ვფიქრობ მეტი სუბსტიცკესის წარმომადგენელი იქნება საქართველოს ოლიმპიური. პარიში თუ არა ეს გოგონები, ვინც ვახსენე ძალიან ახალგაზრდები არიან, პარიში თუ არა ლოს-ანჯელესის ოლიმპიური. ლოს-ანჯელესში 28 წელს უკვე მეტი ხალი უნდა ყავდეს. ოლიმპიადაზე 8 მედალი ვახსენეთ, ევროპის ჩემპიონატების სხვადასხვა სახეობების საქართველოს ქართულმა სპორტსმენებმა 18 მედლი დაასრულეს, აქედან 4 ოქრო, 7 ვერცხლი, 7 ბრინჯაო. სოფლიოზე ჩვენმა სპორტსმენებმა ერთით ნაკლები მედალი მოიგეს 17, მათგან 2 ოქრო, 4 ვერცხლი და 11 ბრინჯაო. თუ სახეობების მიხედვით გადავანაწილებთ, მე საპრიზო სამეულში მოხვედრა 5 სახეობის წარმომადგენლებმა შეძლეს: ძიუდო, ძალოსნობა, ბერძნულ-რომაული ჭიდაობა, თავისუფალი ჭიდაობა და კრივი. მოკრივებმა მიემახსოვრებათ სოფლიოს ბოლო ჩემპიონატი 2 ბრინჯაოს მედლით დაასრულეს. მოდი აი გუნდურობის ანუ სახეობების მიხედვით რომ ავიღოთ ესე რომ განვიხილოთ ძიუდოისტებმა 13 მედალი მოიგეს ოლიმპიადებზე მსოფლიო ევროპის ჩემპიონატებზე შემდეგ იყვნენ ბერძნულ-რომაული სტილის მოჭიდავეები 10 მედლით და ძალოსნობა 9 მედლით თავისუფლებსაც 9 მედალი ჰქონდათ ძალოსნობა 9 მედლით ანუ ევროპის ორ ჭიდის ჯამში გულისხმობ ორ ჭიდის ჯამში კი ორ ჭიდის ჯამში გულისხმობ ოღონდ თავისუფლებმა ოქრო საერთოდ ვერ მოიგეს. თავისუფალ მოჭიდავეებმა და ძალოსნებმა პირიქით 4 ოქროს მედალი მოიგეს. ანუ საერთოდ სახეობების მიხედვით თუ შევხედავთ, ყველაზე მეტი ოქროს მედალი ოლიმპიადაზე, მსოფლიო ევროპის ჩემპიონატებზე სწორედ ძალოსნებს ჰქონდა და კიდევ ერთხელ უნდა ვახსენოთ ეს ლაშა ტალახაძის ფენომენალური შედეგების დამსახურება პლუს ანტონ პლესნოის გამარჯვება ევროპის ჩემპიონატზე. საუკეთესო ფედერაციად
ეს უბრალოდ კითხვა განსჯისათვის. ოლიმპიურმა კომიტეტმა დაასახელა ძალოსნობის ფედერაცია. თუმცა მე მიმაჩნია, რომ ძიუდოს ფედერაციაც იმსახურებდა ამ აღიარებას. ამით არ, რა თქმა უნდა, ძიუდოს ფედერაციის მესვეურების გაწეულში რომ არანაირად არ კნინდება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ამ გუნდმა, ვინც დღეს ხელმძღვანელობს ძიუდოს ფედერაციას, ძალიან დიდი სამუშაო გასწია იმისათვის, რომ ქართული ძიუდო ყოფილიყო იმ სიმაღლეზე, რაც სიმაღლეზე დღეს არის. ხო, ამ გულისხმობ ალბათ აი ამ პროგრამას თუნდაც. კი ბატონო. 2020 წლის პროგრამას, რომელიც აღზრდება 24-25 წლისკენ, ციკლებადა. ხო, რა თქმა უნდა, თვალსაჩინოა ამ შედეგი. თუმცა ეს ესეც ყველაფერი პირობითი ეხა ჩვენი გასარჩევი არის ოლიმპიური კომიტეტის დაასახელებს, ხო? იგივე ვარიანტი აქ, ანუ სხვადასხვა სახეობა, სხვადასხვა რეალიები ამა თუ იმ სახეობაში, აქაც ჩვენ ვთქვით, რომ სამი მივიღავს, ხო, შაუდათუაშვილი, ბიქაური და ტალახაძე. იგივე შეიძლება ვთქვა ორი საუკეთესო ფედერაცია უკავდა ძალოსნობის და ზუსტად ამ იგივე შეიძლება ორი საუკეთესო მსვლელი უკავდა ასანიძე და გიორგი ასანიძე და ლაშა გუჯეჯიანი. ამით რეალობა ესეთი. ან ძიუდოს როცა ვახსენე, უბრალოდ წმინდა გულშემატკივრის პოზიციიდან საუბრობ და სპორტში მით უმეტეს მგონია, რომ ამ საუკეთესო დასახელება ოლიმპიურ სახეობებს გულისხმობ. ძალიან მარტივია თუ შედეგი არის. ხო, მედლების თვალსაზრისით კი, ნუ არის იქ თქვა როგორი კონკურენცია ამა თუ იმ სახეობაში, ზოგ სახეობაში დიდი კონკურენცია, ზოგში ნაკლები. არის ასევე სპეციფიკური სახეობები, მაგალითად ჩოგბურთი და ბასილაშვილი. ხა ბასილაშვილმა მოიგოს თქვა, ან წელს რომ მოიგოს მასტერსის ტურნირისგან, მე შეიძლება სლემი რომ მოიგოს დიდი სლემის ტურნირი, შეიძლება საერთოდ არ დადგეს საკითხი 7 მსოფლიო ჩემპიონს რო ყავდეს. მინუფო ვინიღო იმ წლის საუკეთესო სპორტსმენი, იმიტომ რომ ეს ჩოგბურთი პოპულარობით მეორად აღემატება. აი მეორე ოლიმპიურ სახეობას. მაგასთან დაკავშირებით ერთი შემთხვევა მახსენდება. ზაზა ფაჩულია, როცა გახდა NBA-ს ჩემპიონი. ხო, ერთი საკითხია. ხო, აი ეს მაინტერესებს, შენი პოზიცია მაინტერესებს უბრალოდ. სათამაშო სახეობაში გახდა NBA-ს ჩემპიონი. NBA-ს ვიცით, რომ ახლა ზოგადად ერთი ქვეყნის ჩემპიონატია, უფრო სწორედ ჩრდილო ამერიკის, ამერიკა-კანადის ჩემპიონატია, მაგრამ ყველა მოიხსენიებს სოფლიო ჩემპიონატად, ხო? სოფლიო ჩემპიონის სტატუსით სარგებლობს მოთამაშე. აი როგორ ვთქვი, მაშინ არ დასახელდა ზაზა ფაჩულია საქართველოს საუკეთესო სპორტსმენად. აი ამ შემთხვევაში, როცა ესეთი ფაქტი წინაშე ვდგებით, როგორ ფიქრობ, თვლი იმსახურებს თუ არა სპორტსმენები ამ ტიტულს? ეხლა კონკრეტულად ზაზა ფაჩულიაზე ნუ მკითხავ, შეიძლება ის არ მახსოვს ეხლა რომელი წელი იყო და იმ წელს რომელი მსოფლიო ჩემპიონი ყავდა. ალახაძე იყო მაშინაც. ხო, არ ვიცი. ანუ ეს სათამაშო სახეობები ცალკე კატეგორიაა. სათამაშო სახეობებში დასახელებულან რაღაცა ორი მოგები იყო საქართველოს საუკეთესო სპორტსმენი, თომასოს დავით ზირაქაშვილი და მამუკა გოდუაძე. აბი შეიძლება იმ წელს სოფლიო ჩემპიონი არ ყავდა. სუპერულად როცა ჩადავდა ეს ჩვენ სპორტული ჟურნალისტების გამოკითხვა 1964 წელს ოლიმპიური წელი იყო და იმ წელს ორი ოლიმპიური ჩემპიონი ყავდა, ზარასათიანი და ვაჟა გაჭარავა. მაგრამ იმ წელს საუკეთესო სპორტსმენად დაასახელეს სლავა მეტრეველი. იმდა ეს ფეხბურთი იყო, ფეხბურთში ჩათვალეს, ხო, თვლის ნიამ საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა უფრო მნიშვნელოვანი საკითხი იყო. ამათ შორის გამოარჩიეს სლავა მეტრეველი, რომელიც ერთ-ერთი ლიდერი იყო გუნდისა და ის ერთი წლით ადრე დაბრუნდა სამშობლოში და თავის ქვეყნის სამსახურში ჩადგა. ხო, ანუ აქ არის რაღაც სხვადასხვა ემოციური მომენტები, ამათ შეიძლება გადაძალოს, ვთქვა, მეძლების რაოდენობა ამჯობინოს ადამიანმა სხვა რაღაც ამჯობის სიდიდე და ხო, ეხლა კონკრეტულად ფაჩულიაზე ვერ გეტყვი, ალბათ ერთხელ კარიერაში ის იმსახურებდა კი საქართველოს. მაშინ ითქვა ესეთი რაღაც, ანუ რატო ვახსენე ზაზა ფაჩულია და რატო საუბრობ მასე ამბენს, რომ მაშინ დამამცალემ დამამახსოვრდა, რომ მაშინ ითქვა, რომ აი მას საქართველოს სახელით არ მოუგია ეს ტიტული. რა მნიშვნელობა აქვს? ქართველობა ხო არ შემოუთმენია? კი ბატონო, ყველა მიცის რომ ხელად დარბაში და იმ ხელა პირდაპირ და საქართველოს დროშა აქვს. ხო, ნუ პოპულარობის ცნობადობის თვალსაზრისით რა თქმა უნდა, ზაზა ფაჩულია იმ პერიოდში ყველაზე ცნობადი ქართველი სპორტსმენი იყო, ვიდრე ნებისმიერი მაშინდელი მსოფლიო ჩემპიონი. მაგრამ ეს მისეთ საკითხია საკამათო, შეიძლება იდავო. მოიჯობია რა კრიტერიუმები ეს თუ მედლების რაოდენობა თუ რაღაც სხვა ფაქტორი. თუმცა გეთანხმები რომ მხოლოდ მედლები მსოფლიო ჩემპიონატის სტატუსი არ უნდა იზომებოდეს, კი ბატონო, მნიშვნელობასაც გააჩნია, შეიძლება ახლა საქართველოს სახელით გრაფაში არ იყოს მითითებული რომ დაუშვათ
სოფლიო ჩემპიონი ზაზაფა ჩულია გახდა როგორც საქართველოს ნაკრების წევრი პირიქით. საკლუბო დონეზე. ნიუ ფერმუჩი ვიღაცამ რაღაც მეცა. გავაძე გახდა თავის დროზე საკლუბო ჩემპიონი. შეიძლება ხვიჩა კვარაცხელიან რაღაცას ამინები მინმე სხვა ფერმუტელმა რაღაც საკლუბო ტიტული მოიპოვოს, ანუ ეს მომთავარია, ესეთ მიღწევები ქონდეს მე ამორჩევაზე, როცა მიდგება საქმე, როგორმე ამოვიჩევთ. არა, არ ამოვიჩევთ, სამივეს დავასახელებთ. ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი სპორტში, ვინ იქნება 2021 წლის ან 27 წლის საუკეთესო სპორტსმენი. ეს ყველაფერი პირობითია, სუბიექტურია და სხვადასხვა სახეობები როგორც გითხარი, ხშირად არათანაზომადია. ამიტომ ამის თუმცა ისტორიას რჩება მაინც. ხო, ისტორიას რჩება. შემდეგ კამაცაც იწვევს ხოლმე. მოდი ჭიდაობაზე გადავიდეთ. ბერძნულ რომაულმა და თავისუფალი სტილის მოჭიდავეებმა 19 მედალი აიღეს 2021 წელს, აქედან მხოლოდ ერთი ოქროს მედალი შმანი გოდუაძისა. იყო იქ დასანანი წაგება, რომელიც ვახსენეთ უკვე და აღარ შევეხებით. მე სპორტსმენებიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მეტი ოქროს მედალი უნდა ქონოდა განსაკუთრებით თავისუფალი სტილის მოჭიდავეებს. ამაზე კარგი სეზონები ჰქონია ორივე დისციპლინის მიმდევრებს. აი, რა იყო მიზეზი, რის გამოც დაუშვათ ერთადერთი ოქროს მედალი აიღო? ამ საკითხზე ამის ერთი ფაქტორი არ მგონია ამისთვის, რომ არსებობდეს. ხო, მე ვიტყვი კონკრეტულად ამ მიზეზის გამო, თქვათ, ჩვენ წინა მსოფლიო ჩემპიონზე 4 მსოფლიო ჩემპიონი ყავდა ორი ბერძნულ რომაულში, ორი კლასიკურ წელს, ესე მოხდა. სპორტაშობის ამ სოფლიო ჩემპიონზე, რომელიც ოლიმპიადის შემდეგ ჩატარდა, ჩვენებმა აიღეს 8 მედალი. 8 მედალი ან ჯამურად თავისუფალი, ეს საუკეთესო შედეგი იყო სპორტაშობის. ამდენი მედალი თავისუფალი კლასიკოს ერთად არ მოუგოებია. კლასიკოსზე ბერძნულ რომაულ სტილით მოჭიდავეებმა აიღეს ამ 5 მედალი სოფლიო ჩემპიონზე, ერთი ვერცხლი, 4 ბრინჯაო აქედან და ესეც საუკეთესო შედეგი იყო. ხუთი მედალი კლასიკურ ჭიდაობაში არასოდეს ჩვენებს არ ქონია. თუმცა ეს ყველაფერი ესეც საგამოცდო საკითხი, რომელი ჯობია, ხა ერთი ოქროს მედალი თუ ხუთი მედალი ოქროს მედლის გარეშე, ხო? გააფენქსალა, რა თქმა უნდა, ეს შედეგი მან მსოფლიო ჩემპიონი არ ყოლია, თუმცა ისიც ფაქტია, რომ ხუთი მედალი მოიპოვეს. ამის შეიძლება რაღაც ოლიმპიადის წელი იყო, ამანი მოქმედა მსოფლიო ჩემპიონი, იმაზე რომ მსოფლიო ჩემპიონი არ ყავდა. იგივე პეტრიაშვილი, რომელიც მსოფლიო ჩემპიონზე ვერ იყო გამოსული ოლიმპიადაზე განცდილი მარცხის შემდეგ და იქ სამივეგან ანუ მედალი აიღო. ხო, სამივეგან მედალი აიღო და ეს რა თქმა უნდა წარმოდება ეხლა ეს ადამიანი ყოველ წელს ყველაფერს ვერ მოიგებს. ეხლა თუ ხომ ტალახაძე ამ შემთხვევაში რაღაც გამონაკლისია, მაგრამ ტალახაძე მაინც გონია, რომ აი ისე ლაშას მივადექით. ტალახაძე ჩემი წარმოდგენით თავის თავს ეჯიბრება ყოველ შემთხვევაში მის შედეგებიდან გამომდინარე. კი ბატონო, აი ტოკიოს ოლიმპიადაზე მან 41 კილოგრამით აჯობა მეორე ადგილოსანს, თუ არ ვცდები. მაგრამ იქ 41 თუ 47 კილო ძალიან იქ კონკურენტებიც არ ყავდა. მინასიანი არ იყო, იმიტომ რომ ოლიმპიადაზე უცნაური წესი იყო შერჩევის. თვითონ სომხეთში გადაწყვიტეს ასე, რომ ძალიან ლიმიტირებულია და მსოფლიო ჩემპიონატზე სულ ხალხი გახდა პრიზიორი, ცოტა ნაკლები თაჯობა, მაგრამ იქაც კონკურენციის გარეშე მოიგო. ჯერჯერობით ის 25 კილოგრამი და ძალიან შთამბეჭდავია. კი, ძალიან შთამბეჭდავია. ერთი კითხვა მაქვს, აი ბოლომე ტაშკენტში ლაშამ გაუმჯობესა ის ლეონი ტარანენკო ცნობილი მიღწევა აკვრაში 267 კილოგრამი, ლაშამ დაძლია 266 ქონდა ტარანენკოს. კი ბატონო, ტარანენკოს ლაშა ისიც რაღაცა ავსტრალიაში წაერთა. ხო, ისიც რაღაცა არა მსოფლიო ჩემპიონატზე და რაღაცა საერთაშორისო ტურნირი იყო ავსტრალიაში. ლაშა 267 დაძლია მსოფლიო ჩემპიონატზე და ახალი მსოფლიო 492 494-ია. აუმჯობესა უჭი. კი ბატონო, 492-ია ახალი მსოფლიო რეკორდი ორ ჭიდის ჯამში. აი, უბრალოდ ინტერესის საგანი მგონია, აი
დაძლევს 500 კილოგრამს, გახდება პირველი ადამიანი. ესეა ჯერერთი, მე კარგია რო ის ტარანინგოს რეგულირება მიღწევა. კი ბატონო. გაუმჯობესა და ეს სალაპარაკო აღარ იქნება. დამთავრდა, კი, კი. დამთავრდა 500 კილოს თუ აწევს არის ეს ეგრეთ წოდებული სინგლების კოეფიციენტი, სადაც დარდება სხვადასხვა წონთი კატეგორიის შედეგები. ამ მომენტისთვის ხო, ხო, ნუ გაცრეცელო კოეფიციენტით ამ მომენტისთვის აი ამ სინგლების კოეფიციენტით იყო ეს ძალიან ცნობილი სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი, ნაიმ სულეიმანოვი. რომელსაც ამ სინგლების კოეფიციენტით აქვს 500 კილო. ლაშა ალბათ აწევს ამ კილოს, ამ 500 კილოს. ის რომ აი 488 იყო, ხო და აქამდე ისე იყო, რომ თითო კილოს აუმჯობესებდა ხოლმე. ატაჩი აკვაში ჯამში გამოდიოდა ორჯერ ჩემ პლუს 1, ამ პლუს 2. ეხლა ეს 4 კილოგრამი ნათალი ვისხა მოულოდნელი იყო ჩემთვის. ამე გუნდამდე შეუკვეთავდნენ, მაგრამ როგორც ჩანს აღარ ვისკავენ, იცით, ეხლა შემთხვევითობის ფაქტორი ბევრია. ეს 500 კილოს რამზევი ძალახაძე არის, კი. მაგრამ როგორც ჩანს გადაწყვიტეს, რომ შეიძლება მალე აციონ დრომოვიდა, რომ აციონ და გაზაბრო შედეგები, იმიტომ რომ 1000 ფაქტორია. ტრავმა და ასე შემდეგ. ხო, არაფერთან არ არის დაზგვეული. ხო, არაფერთან არ არის დაზგვეული, რაც მალე ავა ამ 500 კილოგრამამდე უკეთესი იქნება. მე სამგზის ოლიმპიური ჩემპიონის გახდება და მე იმაზე იქნება დამოკიდა. ეხლა მუდმივად ამ შედეგებს ვერ მოუმატებ. თუ 500 კილოს აწევს, მე დაწუნებული ვარ. დაღმასვლაც იქნება წონებში. ხო, ეხლა 500-ს ალბათ შეიძლება ვერ არაციოს, ხო, ეხლა მუდმივად. უნებრივი ხო ზვარი სადაც. ადამიანი ხარ, ზვარი ხარ, ზვარი გაქვს, ასაკი გემატება, მაგრამ თუ გადაწყვიტა რომ მეოთხე ოლიმპიადაზეც გამოვიდეს 2028 წელს და შედეგები რომც მოუყლოს ან არ გაუმჯობესოს მაინც მოიგებს შემთხვევაში მას ამის კარგი შანსი აქვს ან თუ ჯამფელად იქნება თავარია იმაში თვითონ თუ მოისურვებს იმიტომ ეს ძალოსნობა სპორტის ჯოჯო ხეთურის რომაა და არ ვიცი შეიძლება სამი ჩემპიონობა იქნება შეიძლება ოთხი მოინდომს პირადად მასზე არის გამოკიდებული მოგვენტები ვიაცები გამოჩნდნენ თქვათ ის ახალგაზრდა და ირანელი ბელარუსის აზულენი მაგრამ ისინ ჯერჯერობით ჯერ ადრეა ძალიან ამ ბევრი ჩამოჩებიან მე ვამბობ რომ ლაშა თქვათ 500 კილომდე ავიდა მე არ ამგონია რაღაცას გვარი არსებობს ადამიანის შესაძლებლობებს მაგრამ რომ მოუკლოს ამ შედეგებს ინერციით კიდევ მოიგებს რამდესაც გინდა იმას ხულშემატკივრო შევახსენებ რომ ძალოსნობასთან დაკავშირებით არის რაღაც კითხვები საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისგან ჯერჯერობით რამდენადაც ვიცი ოფიციალურ სპორტულ პროგრამაში არის ძალოსნობა, თუმცა კითხვის ნიშნები არის ამასთან დაკავშირებით და ამის შესახებ სხვათაშორის ოლიმპიური კომიტეტის წესიაზეც ითქვა რომ შესაძლოა ამოვარდეს პარიზი 2024-ის სპორტული პროგრამიდან ძალოსნობა, მაგრამ ამაზე საუბარი არაფერი არ არის ჯერ გადაწყვეტილი, თუმცა არა, პარიზზე არ ყოფილა, პარიზში იქნება 2028-ზე იყო. 2028-ზე არის, მე პარიზში დავამახსოვრე. პარიზში ახლა გამოცხადა ოფიციალური ინფორმაცია არ ყოფილა, მაგრამ ისეთ უმოავი ცნობებით გამოცხადა, რომ წონთი კატეგორიები იცვლება და ოლიმპიადაზე იქნება 5 წონთი კატეგორია. ანუ ერთი ემატება. და არა, აკლდება ქალებში. აი ხა იყო აპრილის 7 რაგაცები 5-7 კალები ამცირება იქნებაო როგორც ამბობენ ესეთი ინფორმაცია იყო თუმცა არაოფიციალური 5 წონა კალებში 5 წონა კაცებში და პარიში იქნება ეს ცნობილია და ალბათ იქნება ლოს-ანჯელესში იმიტომ არის რამდენიმე სახეობა რომელიც მუდმივად არის ხოლმე სამთვის ქვეშ ეს არის ჭიდაობებიც იყო კონცი ჭიდაობები თუ მეზნურამავი ჭიდაობა კრივიც არის ხოლმე მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა ეს ტრადიციული სახეობა და იქ რაღაც პრობლემებს აგვარებენ ხოლმე და არამინე ესე დადგეს საქმე რომ ესეთი ლაშას შემთხვევაშიც ალბათ კარგი ის არის რომ ის წონანს ნუ არსად არ გაქრება ხო წონა ნებისმიერ შემთხვევაში დარჩება რაც უნდა შეიცვალოს კატეგორიები ძიმე წონა ყველა შემთხვევაში დარჩება ნელ-ნელა დასასრულს მიუახლოვდით და 2022 წლის მთავარი მოვლენები უნდა ვახსენოთ შეგახსენებთ რომ ნიდერლანდებში იწყება 19 იანვარს ევროპის ჩემპიონატი ფუტზალში და პირველად ისტორიაში საქართველოს ფუტზალის ნაკრები ასპარეზებს ევროპის ჩემპიონატზე ავთანდილ ასათიანის გუნდი დეჯგუბში მოხვდა ესპანეთის, აზერბაიჯანის და ბოსნია-ჰერცეგოვინის ნაკრებთან ერთად საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატი ამსტერდამში გამართება ზიგო არენაზე ჩვენი გუნდი 22 იანვარს გამართავს პირველ შეხვედრას აზერბაიჯანის ნაკრებთან, შემდეგ 26-ში ბოსნია-ჰერცეგოვინის გუნდთან იქნება პაექრობა და ჯგუფურ ეტაპს დაასრულებს ესპანეთის ნაკრებთან 29 იანვარს. და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ფუძალი დამთავრდება 6 თებერვალს და 2 დღით ადრე იწყება ზამთრის ოლიმპიადა, თეთრი ოლიმპიადა
როგორც მას ხშირად უწოდებენ პეკინში, რომელიც ალბათ არნახული შეზღუდვების ფონზე ტარდება ამ კოვიდის გამო და საქართველოს დელეგაცია 4 სპორტსმენით იქნება, 4 თუ 5 სპორტსმენით. მასალი გიცხო, მოთხილამ სამწონ მოთხილამებიც იქნებიან, ზუსტად არ ვიცი. ძალიან ამ ეტაპისთვის 4-ია თუ აქვს ლიცენზია. პირული, ხო, 4 ლიცენზია და პირულ სპირაში, ანუ 4-ვე კატეგორიაში, კავლების კაცების, წვილების და სპორტული წვილების და სპორტული ცეკვების. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გუნდურ შეჯიბრებებში გამოვალთ. გუნდურ შეჯიბრებაში პირულ სპირაში. იქ სულ 10 ქვეყანა იქნება, რომელიც ანუ 10 ქვეყანაც არ იყოს, სულ 6 ქვეყანა იყო თუ აღწდები, რომელმაც 4-ვე კატეგორიაში ლიცენზია მოიპოვა, და ავტომატურად მიიღეს ამ გუნდური შეჯიბრება ახალი ხელია პირველად იყო 2018 წელს. და ეს რა თქმა უნდა მიღწევა არის ძალიან სერიოზული. ანუ დიდი შანსია, რომ გუნდურ შეჯიბრებაში გამოვალთ პირულს. მედლისთვისაც აბსოლუტურად საქართველოს. ის ამდენად გაწდება, მაგრამ რაღაც 5-ეულში, 6-ეულში შევიდეთ, ძალიან სერიოზული მიღწევა იქნება. და აქვე დავძებნ რომ მორის ყვითელაშვილი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართველი ფიგურული მოციგურავე ზამთრის სახეობებში ხსენებულ არაერთხელ ხსენებულ ოლიმპიურ სესიაზე საუკეთესო სპორტსმენად დასახელდა. ასეთი იყო 2021 წელი, 2022 წელი კიდევ ბევრ საინტერესო შეჯიბრებას გვიმზადებს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ 2022 წელს ზედიზედ მეორედ გამართება თბილისში ძიუდოს გრანსლემი, ამ რანგის ტურნირი წელს ჩატარდა პირველად. ძალიან მაღალ დონეზე და შეფასება ძალიან კარგი ჰქონდა. ამას გარდა სათამაშო სახეობებში არაერთ საინტერესო შეჯიბრება მოიგეს. ხო, ევრობასკეტი გვაქვს, რაც ვთავაზობთ თბილისში. პლუს თბილისში გასამა ტურნირებზე თუ მიდგა საქმე, ხელბურთელ გოგონებს უწევთ აქ სოფლის ჩემპიონატი იმართება ასაკობრივი 17 ლამდელები, ეს უნდა იყოს თბილისში აგვისტოში. და ნუ გარდა ამისა ჩვენ სათამაშო სახეობებში ფეხბურთს აქვს ევროპის ერთა ლიგა იწყება. იუნიში და სექტემბერში მთავრდება, პლუს შემდეგ ახალი შესაძლებელი ტურნირი იწყება. მორაგბეები სოფლიო ჩემპიონატზე რეგულარულად გადიან, ისე როგორც ყალბუთელები ევროპაზე, მორაგბეები უბრალოდ 1000-ი დაიწყება და როგორც გაიფორმებენ ამ სოფლიო მორიგი სოფლიო წეს წარმოს რაკამდე ფორმალობაა დარჩენილი. აი მეუთაისეთი უნდა პლუს ამას უნდა დავამატოთ, რომ ყველა იმ სახეობაში, ოლიმპიურ სახეობაში 2022 წელია ახალი ოლიმპიური ციკლი დაწყებულია, მიწევს თითქმის ყველა სახეობაში ევროპის ჩემპიონატები და მსოფლიო ჩემპიონატები. რამდენიმე სალიცენზიო ტურნირიც იქნება უკვე წლის მეორე ნახევარში დაიწყება. ხო, ალბათ ხო, 2022 წლის ბოლოდან დაიწყება. 22-ის ბოლოდან, ასე რომ საინტერესო ასპარეზობა გველის არაერთი, მათ შორის თბილისშიც, საქართველოსშიც და იმეც ვიტოვებთ, რომ ქართველი სპორტსმენები უკეთეს შედეგს აჩვენებენ, ვიდრე ეს წელს მოახერხეს და წელს შეგახსენებთ, რომ ძალიან შთამბეჭდავი წელი ჰქონდა ჩვენ სპორტსმენებს. ყველგან ოლიმპიადებზე, მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატებზე ჩვენმა ათლეტებმა მოახერხეს ოქროს მედლის მოგება და იგივე სურვებ 2022 წელსაც, ისურვებ წარმატებებს და 2022 წლამდე გემშვიდობებით.